ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. მშრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახა გელაშვილთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია სპორტული პანორამა რადიო იმედზე. შეგახსენებთ ჩვენი გადაცემა ეთმობა წინა წლებში, კვირის მანძილზე, კონკრეტულ დღეებში, ამ შემთხვევაში 25 აპრილიდან 1 მაისის ჩათვლით მომხდარ გამორჩეულ სპორტულ მოვლენებს, ასევე სპორტულ თემატიკასთან დაკავშირებულ საინტერესო ისტორიებს. რა თქმა უნდა, გავიხსენებთ კვირის უახლოეს დღეებში იუბილარ გამოჩენილ სპორტულ მოღვაწეებს, ადამიანებს, რომლებმაც მნიშვნელოვანი კვალი დატოვეს სპორტის განვითარებაზე. ერთი კვირის წინ ჩვენი გადაცემა ეთერში არ გასულა გარკვეული მიზეზის გამო. წინა კვირას რამდენიმე ცნობილ დამსახურებული ვეტერანი ქართველი სპორტსმენი გახდათ იუბილარი. დღევანდელ გადაცემას სწორედ მათზე საუბრით დავიწყებ. 20 აპრილს 1929 წლის 20 აპრილს დაიბადა ალექსანდრე კილაძე, თბილისის ტოდოს და თბილისის დინამოს კალათბურთელი, ჩემპიონთა თასის მფლობელი, 1962 წლის ლეგენდარული თბილისის დინამოს წევრი, რომელმაც ჩემპიონთა თასის ფინალში, როგორც ვიცით, შვეიცარიის ქალაქ ჟენევაში მადრიდის რეალი დაამარცხა. საბჭოთა კავშირის ორგზის ჩემპიონი, საკავშირო თასის მფლობელი გახდათ, იყო ასევე თბილისის დინამოს მწვრთნელი, ასევე სპორტის დამსახურებული ოსტატი და საბჭოთა კავშირის დამსახურებული მწვრთნელი ალექსანდრე კილაძე 1999 წლის 23 თებერვალს გარდაიცვალა. 21 აპრილს 59 წელი შეუსრულდა თეიმურაზ აფხაზავას, ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეთა შორის მსოფლიოს ორგზის ჩემპიონს. ზედიზედ ორჯერ 1992 და 1993 წლებში მოიპოვა აფხაზავა მსოფლიო ჩემპიონის ტიტული, იყო ასევე ევროპის ორგზის ჩემპიონი, საქართველოს წლის საუკეთესო სპორტსმენად 1995 წელს დაასახელეს. აფხაზავა სპორტის დამსახურებული ოსტატია. ასევე 59 წელი შეუსრულდა ოღონდ გუშინ 24 აპრილს კიდევ ერთ ცნობილ ქართველ მოჭიდავეს ძიუდოის ოღონდ თემურ ხუბულურს. ხუბულური ერთადერთი ქართველი გახლავთ, რომელმაც ძიუდოისტთა შორის მსოფლიოს ორგზის ჩემპიონობა მოიპოვა. მოსკოვის ოლიმპიადაზე 1980 წელს ოლიმპიადის ვერცხლის პრიზიორი გახდა, ფინალში წააგო ვანდევალესთან, ოდნავ მოგვიანებით ამის თაობაზე. არის ასევე ევროპის ორგზის ჩემპიონი, საქართველოს აბსოლუტური ფალავანი ქართულ ჭიდაობაში 1976 წელს გახდა ხუბულური ფალავანი, 1979 წელს დაასახელეს საქართველოს საუკეთესო სპორტსმენად, ასევე აფხაზავას მსგავსად სპორტის დამსახურებული ოსტატია. უამრავი პრესტიჟული საერთაშორისო ტურნირის ჩემპიონ პრიზიორი, ხუბულური ნებისმიერი დონის და რანგის შეჯიბრზე თავის ზონაში თითქმის ყოველთვის უპირობო ფავორიტად მიიჩნეოდა. ხუბულურის ერთ-ერთი ყველაზე პრინციპული მეტოქე ბელგიელი რობერ ვანდევალე გახლდათ. ძიუდოს სტაჟიან გულშემატკივრებს კარგად ემახსოვრებათ ეს ძიუდოისტი, რომელსაც თბილისშიც არაერთხელ უჭიდავია. ვანდევალე აქტიური სპორტული კარიერის დასრულების შემდეგაც სტუმრობდა ჩვენს დედაქალაქს. ხუბულური ვანდევალეს კარიერის მანძილზე 9ჯერ შეხვდა, ერთის გარდა ყველა ორთაბრძოლა მოიგო ქართველმა ფალავანმა. ის ერთადერთი მარცხი სწორედ მოსკოვის ოლიმპიურ თამაშების ფინალში იწვნია, შედეგად ოლიმპიური ჩემპიონი ვანდევალე გახდა. თავად ვანდევალემ ერთ-ერთ ადრინდელ ინტერვიუში განაცხადა, რომ ხუბულურთან დაკავშირებულ კითხვაზე ესეთი პასუხი გასცა, რომ მასთან შეხვედრების უმნიშვნელო წვრილმანიც კი კარგად ახსოვს, როგორც კი ხელს ჩაგავლებდა უზარმაზარ ძალას იგრძნობდიო. განაცხადა ბელგიელმა ფალავანმა ამასთან ერთად საოცრად სწრაფი და მოუხელთებელი იყო, შერკინებამდე წელში გამართული მოდიოდა, ასე ელეგანტურად მხოლოდ ქართველები ჭიდაობენო. განაცხადა რობერ ვანდევალემ, ასევე ლეგენდარულმა ბელგიელმა ძიუდოისტმა. მსგავსი დონის ძიუდოისტი ბელგიას თუ არ ვშტები არც ყოლია.
1977 წლის 24 აპრილს კალათბურთიდან გააცილეს მნიშვნელოვანი მოვლენა ეს ქართული კალათბურთის ისტორიაში. ლეგენდარული ქართველი კალათბურთელი ოლიმპიური თამაშებისა და მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი ზურაბ საკანდელიძე იმ დღეს თბილისის დინამომ თბილისის სპორტის სასახლეში კაუნასის ჟალგირის უმას პრინცლა და 190 დაამარცხა კალათბურთის სტაჟიან გულშემატკივრებს ალბათ კარგად ახსოვთ ის დღე. ახლა კი დღევანდელი 25 აპრილი დღევანდელი დღე ამ დღეს დაიბადა გიორგი ჩოგოვაძე საკმაოდ წარმატებული ქართველი სპორტსმენი წყალში ხტომაში ევროპის ორგზის ჩემპიონი და ასევე თასის მფლობელი მსოფლიო თასის გათამაშების ვერცხლის პრიზიორი ორი ოლიმპიადის მონაწილე გახლავთ ჩოგოვაძე 1988 წელს სეულის ოლიმპიადაზე კოშკიდან ხტომაში მე-4 ადგილზე გავიდა რაც საკმაოდ მაღალი დონის შედეგია 26 აპრილი 1982 წელი ნაღვლიანი დღე იყო ფეხბურთის ქართველი გულშემატკივრისთვის იმ დღეს თბილისის დინამოს შემადგენლობაში უკანასკნელი მატჩი ჩაატარა დავით ყიფიანმა ძალიან ბევრი სტაჟიანი და მრავლის მნახველი გულშემატკივრის აზრით ქართული ფეხბურთის ყველა დროის ყველაზე დიდმა ფეხბურთელმა თბილისის დინამომ იმ დღეს დინამოს სტადიონზე საკავშირო ჩემპიონატის ერთ-ერთ შეხვედრაში კრასნოდარის ყუმას 3-1 ზლია. იმავე 26 აპრილს იმ დღის უпроსტად ხვალინდელი დღის იუბილარებიდან გამოყოფთ ოლეგ ლიპარტელიანს, რომელსაც ხვალ 61 წელი შეუსრულდებოდა თბილისის ლოკომოტივისა და ქუთაისის აიას რაგბის საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონს, საკავშირო თასის ასევე სამგზის გამარჯვებულს. საქართველოს ჩემპიონი იყო 1990 წელს ლიპარტელიანი საქართველოს ეროვნული ნაკრების კაპიტანი გუნდის პირველ მატჩში ზიმბაბვესთან სწორედ მან უკაპიტნა ჩვენს ნაკრებს ოლეგ ლიპარტელიანი 2003 წლის 12 ივლისს გარდაიცვალა. 1898 წელი მე-19 საუკუნის ბოლო წლები 26 აპრილი დაიბადა ედუარდ ედი იგანი ლეგენდარული უნიკალური მიღწევების მქონე ათლეტი 1920 წელს ამერიკელი სპორტსმენი გახლდათ 1920 წელს ანტვერპენში გამართულ ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებზე იგი ოლიმპიური ჩემპიონი მოკრივეთა შორის გახდა ხოლო 12 წლის შემდეგ 1932 წელს ზამთრის ოლიმპიურ თამაშებზე გაიმარჯვა ბობსლეიში ზამთრის მესამე ოლიმპიურ თამაშებზე მსოფლიო ოლიმპიზმის ისტორიაში ეს გახლავთ ერთადერთი შემთხვევა, როდესაც სპორტსმენმა როგორც ზამთრის, ასევე ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებზე შეძლო ოქროს მედლების მოპოვება. სხვათა შორის ეს პიროვნება ედი იგანი არა მარტო სპორტული ნიჭით გახლავთ დაჯილდოებული, იგი სპორტული კარიერის დასრულების შემდეგ საკმაოდ წარმატებული იურისტი იყო, იგი მეორე მსოფლიო ომის დროს ამერიკის შეიარაღებულ ძალებში სხვადასხვა ხელმძღვანელ პოსტებზე მსახურობდა და სამსახური პოლკოვნიკის რანგში დაასრულა. ესეთი წარმატებული პიროვნება იყო, მრავალმხრივ წარმატებული ედი იგანი. 27 აპრილი 1908 წელი ლონდონში თანამედროვეების მე-4 ოლიმპიადა გაიხსნა. თამაშები ოფიციალურად დიდი ბრიტანეთის მეფემ ედუარდ მე-6-ემ გახსნა. თამაშებში მონაწილეობა 22 ქვეყნის 2035 სპორტსმენმა მიიღო, აქედან 1999 სპორტსმენი ვაჟი იყო, ხოლო 36 სპორტსმენი ქალი. თავდაპირველად ოლიმპიადა, გეტყვით რომ დაგიქმნილი იყო ვიტალის დედაქალაქ რომში უნდა გამართულიყო ეს ოლიმპიური თამაშები. მაგრამ 1906 წლის 7 აპრილს ვულკან ვეზუვის ამოფრქვევის შედეგად ქალაქი ნეაპოლი მნიშვნელოვნად დაზიანდა იტალიის მთავრობამ ფულადის სახსრები სწორედ ნეაპოლის და მისი შემოგარენის აღსადგენად მიმართა და ამიტომ ოლიმპიადის მასპინძლობაზე იტალიის მთავრობამ უარი განაცხადა და ეს პატივი გადაეცა დიდ ბრიტანეთს კერძოდ კი დედაქალაქ ლონდონს 1956 წელი 27 აპრილი ლეგენდარული მძიმეწონოსანი მოკრივე როკი მარჩიანო რინგიდან მსოფლიო ჩემპიონის რანგში დაუმარცხებელი წავიდა იტალიური წარმოშობის ამერიკელი მოკრივე მძიმეწონოსანი მან პროფესიულ რინგზე 59 ორთა ბრძოლა ჩაატარა და ყველა მოიგო 25 აპრილი დღევანდელი დღის ერთ-ერთი მთავარი იუბილარი გახლავთ ჰენდრიკ იოჰანეს კროიფი იგივე იოჰან კროიფი 1947 წელს არის დაბადებული მსოფლიოს ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი გამოდიოდა
ჰოლანდის ნაკრებში, ასევე საკლუბო დონეზე ამსტერდამის აიაქსში, ბარსელონაში, შემდეგ ამერიკაში წავიდა ლოს-ანჯელეს ასტეკი, ვაშინგტონ დიპლომატსი და ბოლოს კარიერა სამშობლოში როტერდამის ფეინორდში დაასრულა. 1974 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალისტია, ყველასათვის ყველა ვიცით ეს. ჰოლანდია გერმანიასთან წააგო, ასევე აიაქსის რიგებში ზედიზედ 3-ჯერ მოიგო ჩემპიონთა თასი 1971, 72 და 73 წლებში. არის ჰოლანდიის 9 გზის ჩემპიონი, როგორც აიაქსის, ასევე ფეინორდის შემადგენლობაში. 3-ჯერ დაასახელეს ევროპის საუკეთესო ფეხბურთელად, გადაეცა ოქროს ბურთი მწვრთნელის რანგში. კროიფმა აიაქსს 2-ჯერ მოაგებინა ქვეყნის ჩემპიონობა, 1987 წელს ევროპის თასების მფლობელთა თასი მოიგო აიაქსთან ერთად, ბარსელონას კი 4-ჯერ მოაგებინა პრიმერა დივიზიონი. 1999 წელს თასების თასი, ხოლო 1992 წელს ევროპის ჩემპიონთა ლიგა. ალბათ ყველას გვახსოვს რონალდ კუმანის შორეული საჯარიმო დარტყმა გენუის სამპდორიას კარში და სწორედ კროიფის თაოსნობით ბარსელონამ პირველად მოიგო მაშინ ჩემპიონთა თასი, ევროპის ყველაზე პრესტიჟული საკლუბო ტურნირი. 27 აპრილი 1945 წელი მარტინ ჩივერსი დაიბადა, ინგლისის ფეხბურთელთა ეროვნული ნაკრების საუთჰემპტონის და ტოტენჰემ ჰოტსპურის ფეხბურთელი, მოგვიანებით შვეიცარიაში, კერძოდ კი სერვეთშიც თამაშობდა ფორვარდი ამპლუით. 1973 წლის ნოემბერ-დეკემბერი თბილისის დინამოს წინააღმდეგ UEFA-ს თასის ორივე შეხვედრაში, ორივე მერვედფინალურ შეხვედრაში ითამაშა ჩივერსმა თბილისში დასრულებული 1-1-ის შემდეგ. ახალსათიანმა გაიტანა თბილისში გოლი, ლონდონის White Hart Lane-ზე ტოტენჰემმა 5-1 გაანადგურა დინამო, 2 გოლი დავიდ გოგიას კარში სწორედ ჩივერსმა გაიტანა. ფეხბურთის გულშემატკივარს ხტაჟიანს, რა თქმა უნდა, კარგად ემახსოვრება ლონდონელთა შეტევის მრისხანე დუეტის მარტინ ჩივერსი, მარტინ პიერსი, ამ უკანასკნელმაც 2 გოლი გაიტანა იმ შეხვედრაში დინამოელთა კარში. ტოტენჰემის მომდევნო თაობის, ასევე ორი შესანიშნავი ფეხბურთელის, გლენ ჰოდლის და კრის უოდლის მუსიკალური კომპოზიციით გავალთ მცირე მუსიკალურ პაუზაზე. 1987 წლის 26 აპრილს მათ მიერ ჩაწერილი სიმღერა Diamond Lights ბრიტანულ მუსიკალურ ჩარტებში მე-12 ადგილზე გავიდა, რაც რა თქმა უნდა მოვლენად იქნა აღქმული. მოვისმინოთ ეს კომპოზიცია და გავიხსენოთ 80-იანი წლების მუსიკალური სტილი.
აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახა გელაშვილთან ერთად. სპორტული პანორამა ბრუნდება ეთერში, მაშასე ჩვენი ერთ-ერთი საყვარელი ყველაზე საყვარელი სპორტსმენი, ყველასათვის ძვირფასი ნიკოლოზ დერიუგინი 30 აპრილს 55 წლის ხდება. მართლაც ლეგენდარული კალათბურთელი, მსოფლიო ჩემპიონი გახლავთ, 1982 წლის მსოფლიო ჩემპიონი, ასევე ევროპის ჩემპიონი, წინა წელს მოიპოვა დერიუგინმა კონტინენტის ჩემპიონის ტიტული, რა თქმა უნდა, იმ პერიოდში საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში 1980 წლის ოლიმპიადის პრიზიორია, სპორტის დამსახურებული ოსტატი. ნიკოლოზ დერიუგინი ღირსების ორდენის კავალერია, იგი დღესდღეობით აქტიურადაა ჩართული საკალათბურთო საქმიანობაში, ბავშვთა კალათბურთში, როგორც ცნობილია ნიკოლოზ დერიუგინი საერთაშორისო სტუდენტურ ლიგაში მოასპარეზე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდის მთავარი მწვრთნელია. ესეო პლეი-ოფამდე მივიდა წარმატებით, პლეი-ოფში კი დამარცხდა ერთ-ერთ რუსეთის სამართლის აკადემიის გუნდთან 2 მატჩის ჯამში. კიდევ ერთი ცნობილი ქართველი სპორტსმენის იუბილე გახლავთ 30 აპრილს 1957 წლის 30 აპრილს დაიბადა ვლადიმერ გურგენიძე სპორტულ აკრობატიკაში 1975 წელს საბჭოთა კავშირის ჩემპიონი გახდა. ადრეულ ასაკში სამწვრთნელო მოღვაწეობას მიიღო ხელი. ქართველთაგან ყველაზე ახალგაზრდა 22 წლის გახდა საბჭოთა კავშირის დამსახურებული მწვრთნელი, რაც იმ პერიოდში ძალზედ იშვიათი მოვლენა იყო. დიდი ხნის მანძილზე, კერძოდ 1975-დან 92 წლის ჩათვლით, საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი იყო. შემდეგ უпроსტად 78-90 წლებში საკავშირო ნაკრებს ედგა სათავეში. გურგენიძეს აღზრდილი ყავს მსოფლიოსა და ევროპის მრავალი ჩემპიონი. ანდრე აგასი 29 აპრილს გახლავთ დაბადებული, 44 წლის ხდება, ლეგენდარული ჩოგბურთელი, ყველა დროის მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ეთნიკური სომეხი, დაიბადა ლას-ვეგასში, მისი მშობლები კი ირანიდან იყვნენ. ანდრე აგასის მამა ემანუილ აგასიანი მოკრივე გახლდათ 1958 და 1952 წლების ოლიმპიადაზეც ოლიმპიურ თამაშებში იასპარეზა ირანის სახელით, რა თქმა უნდა. აგასის მოგებული აქვს დიდი სლემის 4-ვე ტურნირი, ანუ შეკრული აქვს ეგრეთ წოდებული სლემი. მან უიმბლდონზე 1992 წელს იმარჯვა, ორჯერ მოიგო ამერიკის ღია პიროვნება, ავსტრალიის ღია პიროვებაზე კი მთავარი პრიზი 4-ჯერ დაიმსახურა. რა შეეხება როლან გაროსის კორტებზე, საფრანგეთის ღია პიროვების გამარჯვებულის ტიტული 1999 წელს მოიგო. 1996 წელს ატლანტაში ანდრე აგასიმ ოლიმპიური ოქროს მედალის დაიმსახურა. ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრების რიგებში დევისის თასზე ჩატარებული აქვს 35 შეხვედრა და აქედან 30 მოიგო. პროფესიონალ ჩოგბურთელ ვაჟთა ასოციაციის კლასიფიკაციაში მსოფლიო ჩოგბურთელთა რეიტინგს ხანგრძლივი დროის განმავლობაში ლიდერობდა. ეს ის პერიოდია, როდესაც ანდრე აგასი ერთ-ერთი დომინანტი გახლდათ მსოფლიო ჩოგბურთში. აგასი ამერიკის დემოკრატიულ პარტიას ემხრობა, პოლიტიკაშიც არის გარკვეულად ჩაბმული და ამ ორგანიზაციის საპრეზიდენტო კანდიდატებისთვის ერთიანობაში $100,000-ზე მეტი აქვს გადარიცხული, როგორც მოგესწრებათ ანდრე აგასის მეუღლე, ასევე ლეგენდარული ჩოგბურთელი გერმანელი შტეფი გრაფია. 2003 წლის 30 აპრილი ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის მატჩი ლოკომოტივის სტადიონზე საქართველოს ნაკრებმა თბილისში ლოკომოტივის სტადიონზე რუსეთის ნაკრებს ვალერი გაზეევის გაწმილ რუსეთის ნაკრებს ლია 1-0, ერთადერთი გოლი მალხაზ ასათიანმა გაიტანა. ხორვატი სპეციალისტი ივო შუშაკი ხელმძღვანელობდა იმ შეხვედრაში ჩვენს ეროვნულ ნაკრებს, ზუსტად 11 წლის წინ 30 აპრილს იზეიმა ჩვენმა ნაკრებმა და ჩვენმა ქვეყანამ ის მართლაც დაუვიწყარი გამარჯვება. იმავე დღეს 2006 წელს 30 აპრილს ოფიციალურად ეს დღეა შესული იტალიაში. ამ დღეს აგორდა ამ ქვეყნის ფეხბურთის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური კორუფციული სკანდალი, რასაც სხვადასხვა სახის უმკაცრესი დისციპლინარული სანქცია მოჰყვა. ყველაზე მეტად ტურინის იუვენტუსი დაზარალდა, გუნდს ბოლო 2 სეზონის განმავლობაში მოპოვებული
ჩემპიონობა ჩამოვართვეს და აქვეითეს სერია B-ში, თანაც ახალი სეზონის წინხულებიც დააკლეს. იუვენტუსის გარდა დაისაჯა კიდევ რამდენიმე კლუბი და არაერთი ცნობილი საფეხბურთო მაღალჩინოსანი და ფუნქციონერი. სკანდალის მიუხედავად, იმ სკანდალმა ბუნებრივია მთელი იტალია მოიცვა, შეეხო როგორც კლუბებს, ასევე ეროვნულ ნაკრებს, არადა ეს ზედ მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე დაახლოებით თვენახევრით ადრე დაიწყო. გერმანიაში გაიმართა როგორც გვახსოვს იმ წელს მსოფლიო ჩემპიონატი და მიუხედავად ამ სკანდალისა იტალიის ნაკრები მარჩელო ლიპის თაოსნობით მსოფლიო ჩემპიონი გახდა. დაუვიწყარი ფინალი იტალია საფრანგეთი ზინედინ ზიდანის თაური და ასე შემდეგ. 1 მაისს გავიხსენებთ ქართული სპორტის ორ დამსახურებულ მოღვაწეს, ღირსეულ პიროვნებებს, ბატონებს ვახტანგ კუხიანიძეს და კარლო ყრუაშვილს. ამ დიდი პიროვნებების შესახებ, დიდი სპორტული მოღვაწეების შესახებ შეიძლება ახალგაზრდა ქართველმა სპორტის ხომაგმა ბევრი რამ არ იცოდეს და კარგი იქნება თუ მოგვისმენენ. ვახტანგ კუხიანიძე გახდა თავისუფალი და ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავე, 1940 წლის საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში, ჰელსინკის ოლიმპიურ თამაშებზე ხელმძღვანელობდა საბჭოთა კავშირის ორივე სტილით მოჭიდავეთა ნაკრებს. გასული საუკუნის 50-იან წლებში იყო კლასიკოსთა საკავშირო ნაკრების მთავარი მწვრთნელი. ვახტანგ კუხიანიძის აღზრდილები არიან ისეთი ცნობილი ლეგენდარული მოჭიდავეები, როგორებიც იყვნენ არსენ მეკოკიშვილი, სერგო გაბარაევი, ნიკოლოზ მურზაშვილი, შალვა ჩიხლაძე, იგივე ვახტანგ კუხიანიძე, სპორტის დამსახურებული ოსტატი და საბჭოთა კავშირის დამსახურებული მწვრთნელი გახლდათ ბატონი ვახტანგი. იგი 1985 წელს გარდაიცვალა. ვახტანგ კუხიანიძეს 1 მაისს 100 წელი შეუსრულდებოდა. 1927 წლის 1 მაისს კი კარლო ყრუაშვილი დაიბადა, FIFA-ს ქართველი არბიტრი, თუ ვწდები ბოდიში მომითხოვია, პირველი ქართველი FIFA-ს არბიტრი საქართველოდან. ჩატარებული აქვს 40-მდე საერთაშორისო შეხვედრა, მათ შორის მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატების შესარჩევი ეტაპის არაერთი მატჩი, საკავშირო პირველობის უმაღლეს ლიგაში იმსაჯა 160 შეხვედრა, 11-ჯერ დაასახელეს საბჭოთა კავშირის 10 საუკეთესო რეფერის შორის, იყო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მსაჯთა კოლეგიის თავმჯდომარე, ასევე ღირსების ორდენის კავალერი. კარლო ყრუაშვილი 2002 წელს გარდაიცვალა. 28 aprilს ამ დღეს სხვადასხვა წლებში ინგლისის დედაქალაქ ლონდონში ორი ცნობილი სტადიონი გაიხსნა, მსოფლიოში ცნობილი სტადიონები, სტენფორდ ბრიჯი და უემბლი. თავდაპირველად სტენფორდ ბრიჯზე ვისაუბრებ, 1877 წელს გაიხსნა სტენფორდ ბრიჯი. მასზე 1905 წლიდან საშინაო მატჩებს ატარებს საფეხბურთო კლუბი ჩელსი, კლუბი რომელსაც რატომღაც რუსეთში და არა მარტო რუსეთში, ჩვენთანაც და საერთოდ პოსტსაბჭოეთში არისტოკრატებს უწოდებენ, თავად ჩელსის გულშემატკივრები, ლონდონელი ინგლისელი გულშემატკივრები ამ ერთობ აღმატებული ეპითეტით საყვარელ გუნდს არ მოიხსენიებენ. არისტოკრატებს, მხოლოდ პოსტსაბჭოეთში რუსეთიდან დაიწყო ეს ეპითეტი და ჩვენთანაც ხშირად გავიგონებთ, რომ ჩელსის ახსენებენ როგორც არისტოკრატებს. დაუბრუნდეთ სტენფორდ ბრიჯის ისტორიას, სანამ სტადიონი ჩელსის მშობლიური არენა გახდებოდა, მანამდე კერძოდ 1904 წელს, ანუ ჩელსის მფლობელებაში გადასვლამდე 1 წლით ადრე, სტადიონი მისმა მფლობელებმა ძმებმა, გასტა ჯოზეფ მირსებმა, ჩელსიზე გაცილებით უფრო ძველ და იმ პერიოდისთვის უფრო პოპულარულ და ავტორიტეტულ საფეხბურთო კლუბ ფულჰემს შესთავაზეს. სხვათა შორის სტენფორდ ბრიჯი ლონდონის სწორედ ამავე სახელწოდების რაიონ ფულჰემში მდებარეობს, მაგრამ ფულჰემის ხელმძღვანელებმა არ ისურვეს ამ სტადიონზე თამაში მაშინ. და მხოლოდ ამის შემდეგ იგი მეზობლად მოსაზღვრე რაიონში ახლად დაარსებული საფეხბურთო კლუბ ჩელსის საშინაო არენა გახდა. ჩელსი ზუსტად იმ წელს ცოტა ხნით ადრე, ანუ 1905 წლის 10 მარტს დაფუძნდა. დღემდე ჩელსი საშინაო მატჩებს ფულჰემში მდებარე სტადიონ სტენფორდ ბრიჯზე მართავს, როგორც მოგეხსენებათ, უახლოეს 4 შაბათს 30 აპრილს ჩემპიონთა ლიგის განმეორებითი მატჩი გველის ჩელსი ატლეტიკო მადრიდი სტენფორდ ბრიჯზე. ჩელსი ატლეტიკოს ეთამაშება გუნდს, რომლის იუბილეც ხვალ აღინიშნება, სხვათა შორის 26 აპრილს ატლეტიკოს დაარსებიდან ზუსტად 111 წელი სრულდება. ატლეტიკო ესპანეთის 9 გზის ჩემპიონი გახლავთ, 10 ჯერ აქვს მოგებული ესპანეთის
სამეფო თასი, Copa del Rey, შეგახსენებთ Chelsea Atleticos პირველი მატჩი სამშაბათს მადრიდში უგოლოდ 0-0 დასრულდა. ანუ ლონდონში, Stamford Bridge-ზე სავარაუდოდ თუ შეღავათო და საინტერესო ბრძოლა გველის, Jose Mourinho, Diego Simeones წინააღმდეგ, აქვე კიდევ ერთი დამთხევა, ზუსტად 3 დღეში, ანუ 28 აპრილს იუბილარია Atleticos არგენტინელი დამრიგებელი Diego Pablo Simeone, რომელსაც 44 წელი შეუსრულდება 3 დღეში. Simeones ხელმძღვანელობით Atleticom დიდ წარმატებებს მიაღწია, როგორც ვიცით, 2 წლის წინ ევროპის ლიგა და ევროპის სუპერთასი მოიგო, სხვადასხვა სუპერთასზე Atleticom სწორედ Chelsea დაამარცხა იმ პერიოდის ჩემპიონთა ლიგის მოქმედი გამარჯვებული, თანაც დიდი ანგარიშით 4-1. წელს ახალგაზრდა სპეციალისტის Diego Simeones და მისი გუნდის მიზნები გაცილებით უფრო ამბიციურია ჩემპიონთა ლიგის მოგების გარდა. Simeones კრებული ესპანეთის ჩემპიონატის ერთპიროვნული ლიდერის გახლავთ და ესპანეთის ჩემპიონობასაც ასე ვთქვათ ეპოტინება ლა ლიგის მოგებისთვის იბრძვის პირველ ადგილზე Atletico, მეორეზე დაკარგული ქულების მხრივ რეალი, მესამეზე ბარსელონა, ყველაფერი ბოლო ტურებში გადაწყდება, ეს ალბათ ყველა ვიცით, ყველა ფეხბურთის ყველა გულშემატკივარმა. 1923 წლის 28 აპრილი კი ლეგენდარული უემბლი სტადიონის დაბადების დღე და ამიჩნეული ექსპლუატაციაში შესვლის თარიღი გახლავთ. ეს მართლაც დიდებული არენა ბრიტანეთის იმჟამინდელმა მონარქმა მეფე გეორგ მე-5-მ გახსნა. საზეიმო თავდაპირველად სტადიონს ბრიტანეთის იმპერიის საგამოფენო სტადიონი, შემოკლებით კი Empire Stadium-ი ეწოდებოდა. მე-20 საუკუნის 20-იან წლებში უემბლი მსოფლიო მასშტაბით ყველაზე გრანდიოზულ სპორტულ ნაგებობად მიიჩნეოდა. გასული საუკუნის 20-იან წლებში პრინციპში შეიძლება ითქვას დღესდღეობითაც ასეა, რა თქმა უნდა, დღეს უამრავი არანაკლებ დიდი ნაგებობა და გრანდიოზული, თუმცა უემბლი ლეგენდარული ნაგებობა დღემდე ერთ-ერთ საუკეთესოდ რჩება. განახლებული უემბლი, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ძველ უემბლიზე, რომელიც დაანგრიეს უბრალოდ 2003 წელს ახალი სტადიონი ააშენეს და დღესდღეობით სწორედ ამ სახის სტადიონზე თამაშობს განახლებულ უემბლიზე ინგლისის ნაკრები. სტადიონის გახსნითი ცერემონიის შემდეგ, სხვათა შორის სტადიონი ბრიტანეთის იმჟამინდელმა მონარქმა გეორგ მე-5-მ გახსნა, როგორც უკვე აღნიშნეთ, გაიმართა ინგლისის თასის ფინალური მატჩი, Bolton Wanderers-ი West Ham United-ი, Bolton-მა მოიგო შეხვედრა 2-0, მაშინ Bolton-ი უმაღლესი ლიგის მაშინ არ ერქვა პრემიერ ლიგა, უძლიერესთა შორის ერთ-ერთი საუკეთესო იყო. West Ham United-ი კი ქვედა ლიგაში თამაშობდა და ფავორიტმა შეძლო კიდევაც მატჩის მოგება. ამ შეხვედრაზე დასწრების მსურველების რაოდენობამ სტადიონის ტევადობას საგრძნობლად გადააჭარბა და სხვადასხვა მონაცემებით საფეხბურთო ასოციაციის თასის იმ წლის, ანუ 1923 წლის ფინალურ შეხვედრას 300,000-მდე მაყურებელი დაესწრო, სადღაც 120,000 კაცი ეთეოდა იმ ძველ უემბლიზე. მატჩი 45 წუთის დაგვიანებით დაიწყო, რადგან კომაგებმა სათამაშო მინდორზე შეაღწიეს, ასეთებიც ხდებოდა. უემბლის სტადიონზე საშინაო მატჩებს მართავს, როგორც ვიცით, ინგლისის ეროვნული ნაკრები, თუმცა 1951 წლამდე მხოლოდ შოტლანდიის ნაკრებს ჰქონდა პატივი ეთამაშა ამ არენაზე სტუმრის რანგში. მასპინძელთა წინააღმდეგ პირველი ნაკრები შოტლანდიის შემდეგ, რომელსაც ინგლისმა უემბლიზე უმასპინძლა, არგენტინის ნაკრები გახლდათ. ის მატჩი 1951 წლის 9 მაისს გაიმართა და ინგლისმა მოიგო ანგარიშით 2-1. 1966 წელს ინგლისში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე უემბლი მთავარ არენად განიხილებოდა, სწორედ აქ გაიმართა მუნდიალის ფინალი და ასევე ფინალის გარდა კიდევ რამდენიმე მატჩი. ფინალში ინგლისის ნაკრებმა უემბლიზე გერმანიას დამატებით დროში 4-2 მოუგო. 30 წლის შემდეგ უემბლიმ ევროპის ჩემპიონატის მატჩებს უმასპინძლა, რა თქმა უნდა, ტურნირის ფინალური მატჩის ჩათვლით, სწორედ იმ კონკრეტულ შეხვედრაში, ანუ ფინალში, ევროპის ჩემპიონატის ფინალში გავიდა პირველი ოქროს გოლი საერთაშორისო დონეზე ფეხბურთის ისტორიაში. გერმანიამ ჩეხეთის ნაკრებს სძლია სწორედ ამ ოქროს გოლის წყალობით. გარკვეული პერიოდი საშინაო მატჩებს უემბლის სტადიონზე ლონდონის არსენალი ატარებდა, საუბარია ჩემპიონთა ლიგის მატჩებზე. 2 სეზონი თამაშობდა სტადიონზე არსენალი 1998-99 წლებში და ასევე 1999-2000 წლებში. ცნობილი ფაქტი ასევე, რომ 98 წლის მარტში არსენალის ხელმძღვანელობას დიდი სურვილი ჰქონდა შეეძინა უემბლი კლუბის მესვეურებს სურდათ პატარა სტადიონ ჰაიბერის დატოვება და გაცილებით უფრო დიდ არენაზე გადასვლა, მაგრამ მათ უარი მიიღეს და
და საბოლოოდ ახალი სტადიონის მშენებლობა და თანხების მასში ინვესტირება გადაწყვიტეს 2006 წელს ექსპლუატაციაში შევიდა ახალი არანაკლებ დიდებული სპორტული ნაგებობა Emirates Stadium-ი. უემბლის სტადიონზე გარდა სპორტული ასპარეზობებისა, ფეხბურთის გარდა იმართება რაგბი, მსვლელოსნობა, მსოფლიო ჩემპიონატის ფიდვეში, არაერთი გრანდიოზული კონცერტი გამართულა, 1972 წლიდან ტარდება კონცერტები ამ სტადიონზე. სამჯერ აქვს მაგალითად მიცემული კონცერტი ანსამბლ Beatles, ორჯერ იმღერეს AC/DC-მ, Queen-მა, Animals-მა, Oasis-მა და ასევე Pink Floyd-მა, რეკორდსმენი კი ამ მხრივ Michael Jackson-ი გახლავთ. 15 კონცერტი აქვს მიცემული Michael Jackson-ს უემბლის სტადიონზე, აბსოლუტური რეკორდი. ჩვენი გადაცემა ტრადიციულად მუსიკალური კომპოზიციით სრულდება. ვახსენე Pink Floyd-ი, ამ ლეგენდარული ჯგუფის ვოკალისტი, სოლო გიტარისტი და ლიდერი დევიდ გილმორი, ლონდონის არსენალის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და გულმხურვალე გულშემატკივარი გახლავთ, იგი ხშირად ესწრება მატჩებს ამ გუნდის მონაწილეობით. მე გთავაზობთ დევიდ გილმორის ძალზე ცნობილ კომპოზიციას, უილიამ შექსპირის მე-18 სონეტის მუსიკალური ინტერპრეტირება. ძალიან საინტერესო კომპოზიცია, ამით ერთგვარად პატივს მივაგებთ შექსპირის სავარაუდო იუბილეს და ასევე გარდაცვალების დღეს მოგეხსენებათ გუშინ წინ 23 აპრილს აღენიშნა შექსპირის 450 წლის იუბილე და ასევე გარდაცვალებიდან 398 წელი. ამ სავარაუდო თარიღებია, როგორც ცნობილია ეს. მოვისმინოთ ეს ძალიან კარგი, ძალიან მაგარი კომპოზიცია. დღეს ამით ვასრულებ გადაცემა, სპორტული პანორამის მომდევნო გადაცემა ეთერში. დღეის წორს 2 მაისს გავა, გესაუბრებოდათ კახა გელაშვილი, სტუდიაში ჩემთან ერთად მუშაობდა თამონ ამჭედლიშვილი. მადლობა თამონას, მადლობა ყველას, ვინც გვისმენთ, კარგად ბრძანდებოდეთ. To a summer's day, thou art more lovely and more temperate. Rough winds do shake the darling buds of May, and summer's lease hath all too short a date. Sometime too hot the eye of heaven shines, and often is his gold complexion dimmed, and every fair from fair sometime declines by chance or nature's changing course untrimmed. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახა გელაშვილთან ერთად.